გამარჯობა ბატ ეს არის ხი ანალეჟავა დღეს მე გადავიღოთ ვიდეოს ყველაზე უცხოური კითხვა ერთი დეტალი ის არის ანახეჩუაშვილი ჩვენი მეგობარი ამის მოსახელე ვარ და ამის არაბოსახელე ხო დავიწყოთ ყველაზე უხერხული კითხვები და პირველი სამ მე ყავს თუ არა შეყვარებულიანი არა შენ არა კარგი კარგი მე დაგის ხერა კითხავდი დაგი ამო გაჩინო კაცო მე დამას და მე დავსვა ვიზის კითხვას ოღონდ აი ყოს ახლა მინიმუმ რამდენი გატეხილი კვერცხის წვენის და ხო ნოლი ახლა ლიზის რა ძალიან უხერხული ვიდეო იყოს ანუ რო გითხრან რომ მოკლა თორე ძმარი და ეს ძმარი ჩაცალი მთლიანად ჩავცლი არა არა აი 1000 ცნაის კი ჩავცლი 10 კი ჩავცლი კი ჩავცლი ციცოცხლე მირჩევია კაი მე მოკვდები ავცლი დღეში რამდენ კილოგრამ საჭმელს ჭამთ მე ორივე არ გამისაზღვრია კარგი მაშინ ერთი კარგი რამდენი კიტრის ჭამა შეიძლება დღეში ნუ 8 ნი 8 ნტარი თუ დაჭრილი დაჭრილი მთლიანი ა მთლიანი 8 ძალიან უცბად შევჭამ არა მე საუნჯა მე 2 8 ვერ შევჭამ მე ხილად შევჭამ ისე მე შემიძლია 4 წელი ვჭამ მე დაგტოვით 1 წამოთ კაი მოდი მე დავშენ ხატი თქო შეგან ანიამ დაგტოვა ცოტა ხნით რას ხო ცოტა ხნით აა უკვე და მოვიდა უკვე ეხლა მე დავსვა ამას უნდა დაერქვას ნებიერა რადგან ერთი საათი ფიქრობს საათებს გი მა სულიერ გაწონასწორებული ადამიანი ეხა რა მოვიფიქრო შეგიძლია შეგიძლიათ კარაქის თხეში 10 პურის ჭამა არა მე კი დაიები უფრო არ მიყვარხა მიყვარს თვითონი ა ჩემი ძერია და დაგვრჩება ორი კითხვა მე ვინდა ანუ ეხლა მე დავსვამ ასეთ კითხვას რამდენჯერ დარხართ ცხენზე ნუ ერთხელ ასე ოთხელ მე ორჯერ ახლა მე დავსვამ კითხვას ასე წესია სოფლებში ნუ უყვართ ხორსო კლავე ნაცალებს აცლიან და მე ხარშავი და ჭამი რო ეთქვათ რომ იმას აღიარებდი რომ შეყვარებული ყავს თუ ღორისი მე შეჭამდიო ნაცალებს და ეს კარგი მაღიარებ მაღიარებ რომ შეყვარებული ყავნაცო მეც და ბოლო კითხვა და ჩალის ერგო ბოლო კითხვა აღიარებ არ ვაღიარებ რა არ ვაღიარებ არა ხორცი მაგას გააკეთებენ შევჭამ. ხორცი კი არა. აბა, ნაცლავები თქო. არა, ვაღიარებ. მეც. რა თქმაულობიც. კაი, დღეს შეგიძლიათ დალიოთ 15 ლიტრი წყალი. კი. კი. მე აყვარს წყალი. ჩვენი ვიდეო დასასრულს მივახლოთ. მოგეწონათ ეს ვიდეო. ბოლო კითხვა. დავამატოთ. კარგი. ბონუს კითხვა. ერგო არის. მოიფიქრეთ. გამოგიცხვიათ თუ არა თონეში პური ოდესმე? ნო. ნო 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 ნო. ისო არც მე. ეხლა. არა. მოდი ახლა მე დავსვამ კითხვა ძმო მე პატარა მოკეთე. არა. დაერუნდა ჩვენი ვიდეო. ეს კაი დასვას ერთი და მე შენ დასვი თუ გინდა. მოიწყდა. ხოდა მაშინ არა და რა კარგი მქონდა თუ მოგეწონა ჩვენი ვიდეო უნდა დაგლაიქოთ დაგკომენტაროთ დაგვისუბსკრაიბოთ და გამოიწეროთ ჩვენი არხი და ხომ ის როგორც ვხდით ჩვენი პირველი ვიდეოს
ანალეჟავის არქივიდან გამოიჭოთ, ანალეჟავზე ჩაწეროთ და ამ მის ყველა ვიდეოებს. ანუ ჩვენ ყველა ვიდეოებს. ნახვამდის.